ავტომობილის ინფო. Სოჩში უხვინალეკის შედეგად დაიტბორა ქუჩები, ავტომობილები და 4-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. დაიღუპა ერთი ადამიანი. ადგილობრივებმა წყალდიდობის შედეგები 2014 წელს სოჩის ზამთრის ოლიმპიადისთვის მოსამზადებელი სამუშაოების დროს დარღვევებს დაუკავშირეს. ამ დროისთვის რეგიონში მდინარეებში წყლის დონე საგანგაშო არ არის, თუმცა მეტეოროლოგები შავ ზღვაში ტორნადოს პროგნოზირებენ. რუსული მედიის ცნობით ქალაქის აეროპორტმა და სარკინიგზო სამსახურმა მუშაობა უკვე განაახლა. Tbilisi Info.